კითხვა ჩდება, რომ რა გავაკეთოთ, ჩვენ როგორ ვიცნოთ იესო ქრისტე, რომ ჩვენი რწმენა გაცოცხლდეს და სახარების მიხედვით ცხოვრება დავიწყოთ. ჩვენ ხო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რა არის, ჩვენ სახარების მიხედვით არ ცხოვრობთ. ჩვენთვის აუტანელია ის მთავარი თვისება, რომელზეც სახარება მომიწოდებს, სიმდაბლე გამოვლენილი ღვთის განგებულებისადმი მორჩილებაში. აი ამის ატანა არა გვაქვს ჩვენ. ეს არის პრობლემა ჩვენი, უმთავრესი. ყველაში ურწმუნოში ხო თავისთავად და მორწმუნეშიც და ეკლესიუშიც და აღსარებელშიც და მაზიარებელშიც და მლოცველში. მთავარი პრობლემა, ჩვენი სარწმუნოება არ რეალიზდება, არ კონცენტრირდება აი ამ საღვთო თვისებაში, რომელსაც ქვია სიმდაბლე გამოვლენილი ღვთის განგებულებისადმი მორჩილებაში. და აი პავლე მოციქულის სიტყვები წავიკითხეთ დღეს გალატელთა მიმართ. როგორ გვეუბნება, ძმანო, სახარება, რომელიც ჩემგან გეხარათ, არ არის კაცის მიერი. ამით კიდევ ერთხელ მახსენდება, რომ იმიტომ ვერ ვიგებ სახარებას და ვერ ვიგებში ვგულისხმობ, რომ ვერ ვცხოვრობ მის მიერ. არ შემილია სახარების მიხედვით ცხოვრ, ვერ ვიგებ. იმიტომ რომ მე ხო უამრავ ადამიანთან მიწევს ურთიერთობა და ადამიანი მელაპარაკება, ვეუბნები, ესე კი არა, აუ ასე არ შეუულია, ასე არ უნდა, იქ რაღაცას თავის რაღაცას გამოთქვავს. ვეუბნები, შენ სახარების მიხედვით არ ცხოვრობ. ეს არ არის სახარების მიხედვით ცხოვრება. და რანაირი ქრისტიანი ხარ? მაგრამ მარტო ის კი არ არის ასეთი, ყველა ესეთები ვარ, ჩემი თავი არ ვიცი. იმიტომ რომ სახარება მართლა არ არის ადამიანური სიტყვა, რომელიც ადამიანმა ესე იგი თავის სიბრძნით მიხვდა და თუნდაც ღვთაებრივი, მაგრამ მიხვდა, აი ღვთაებრივ სიბრძნებს მივხვდი და გადმოვეცი. ეგ არ არის სახარება. სახარება, რომელიც შემგან გეხარათ, არ არის კაცის მიერი. ანუ ის პირდაპირ ღვთის სიტყვა შეიძლება ასე ითქვას. კი გამოყენებულია ადამიანის ფსიქოსომატიკა, ლექსიკა, თქვათ ნიჭიერება შეიძლება, მაგრამ არსობრივად ის თავის შინა არსით ის არ არის ადამიანური. ვინაიდან მე კაცისგან როდი მიმიღია ან მისწავლია, არამედ იესო ქრისტეს გამოცხადებით. ჩვენც რა დოზით ვიღებთ იცით სახარებას, რომელიც გამოცხადებით არის. იმ დოზით, რა დოზითაც ჩვენ გულს შეუძლია ღმერთი იგრძნოს. და ეს თანხვედრაში მოდის, ღმერთს ვიგრძნობ ინტუიციურად და რა დოზითაც მე ღმერთს ვგრძნობ, იმ დოზით ვცნობ სახარებაში არსებულ ჭეშმარიტებას და ვითავისებ მას. ამიტომ თუ გული ჩემი დახურულია ღმერთისათვის, სახარებას ვერ ვიგებ და არც მაინტერესებს. არ მიზიდავს. ის არ არის ჩემი გულის წიგნი, ის არ არის ჩემი სუნთქვა, ის არ არის ჩემი ცნობიერების ჩამომაყალებელი და ჩამომქნელი. არ მიყვარს მე სახარება. არ მიყვარს წმინდა მამების კითხვა, არ მიყვარს, იმიტომ რომ ჩემ გულში სხვა ინტერესებია და თანხვედრაში არ მოდის. არა ვარ შეყვარებული ღმერთზე. არა ვარ შეყვარებული. იმიტომ რომ წმინდა წერილი სახარება და წმინდა მამები მხოლოდ ღმერთზე წერენ, ქრისტეს შესახებ საუბრობენ და თუ ქრისტე მიყვარს, როგორ შეიძლება რომ მე არ მიყვარდეს იმათი კითხვა, ვინც ჩემზე უფრო გაცილებით ძლიერად იცნობენ მას და მის შესახებ ისეთ რაღაცებს მესაუბრებიან, რაც მე ჯერ არ ვიცი. და მე როგორ შეიძლება რომ ეს არ მაინტერესებდეს? ამიტომ ეს ლუსტრაციაა თქვენი, ვისაც არ გიყვართ კითხვა, თქვენი გულის მდგომარეობის ლუსტრაციაა ეს. თქვენ ქრისტე არ გიყვართ სინამდვილეში, თქვენ უბრალოდ რელიგიური ადამიანები ხართ. რა გავაკეთოთ ადამიანის თქოს, აიძულეს საკუთარი თავი. ესეც ღვთისწავლებაა. სასופველიც ის აიძულების, ვინც აიძულებს, იგი მიიტაცებს მას. თორე დღეს ხვალ ზეგდა უნდა გარდავიცვალო და დრო ბევრი არა გვაქვს. და სანამ ხორცში ვართ, მანამდე უნდა მოხდეს ეს. დრო გარდავიცვლებით, მე ვერაფერს ვეღარ გავაკეთებთ. მე დარჩება მოლოდინის მდგომარეობა. რომ ჩვენი ცხოვრების ნაყოფი წარმოჩინდება ჩვენ თვალწინ.